ერთი უბედური შემთხვევა თელავში რუსთაველის ქუჩის 18 ნომერში საცხოვრებელი სახლის ჭერი ჩამოინგრა. ნგრევა მაშინ დაფიქსირდა, როდესაც სახურავის შეკეთება მიმდინარეობდა. დაზრაალებული მუშა 60 წლის შამილ გიგანის სხეულის დაბეჟილობებით რაიონულ საავადმყოფოში გადაიყვანეს და სამედიცინო დახმარების გაწევის შემდეგ სახლში მალევე გაუშვეს. ადგილობრივები უბედურ შემთხვევას უყურადღებობით ხსნიან. მოსახლეობა ამბობს, რომ სახლი კაპიტალურ სარემონტო სამუშაოებს საჭიროებდა და მხოლოდ სახურავის შეკეთება საკმარისი არ იყო. ამ მოთხოვნით რუსთაველის ქუჩის ბინადრებმა მუნიციპალიტეტმა დაც არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. რომ მოვედი, ეს მდგომარეობა დამხვდა, ჩამონგრეული ეგრე. კაცი ჩამოვარდა მაღლიდან, კრიშიდან, რო არ კეთებდა თურმე ამას. 2004 წელში ეს შეგვიცვალეს კრიშა, მაგრამ მაინც არ გააკეთეს ეგა. შევკინე, რო გააკეთდება კომისია შეგება რაღაცა, მაგრამ დღესაც ეგრე. შემოყვანილი იქნა მოქალაქე გიგანი შამილი 60 წლის. ასრულებდა სტიქიის შემდგომი სარეაბილიტაციო სამუშაოებს და მიიღო ტრავმა. რაიმე სერიოზული არ აღინიშნებოდა, იყო მხოლოდ წელი გავა მიდამოს დაჟილობა, კონსულტირებული იქნა, დაშვებული იქნა სტაციონარი.